ანუ თანასწორობა როგორც მიზანი არის ცუდი. შეიძლება რომ არსებობდეს კონკრეტული მოქმედებები, რასაც შეიძლება დავარქვათ თანასწორობა. ინდივიდუალური ინსტანცია თანასწორობის, რაც ნუ ნორმალურია ეხლა. ხდება, მაგრამ თანასწორობა როგორც მიზანი, ან თანასწორობა როგორც რაღაცა ისეთი, რომლისკენაც უნდა მივდიოდეთ, ეგ არის უბრალოდ აი კაცობრიობის სულში ჩაფურთხება, სერიოზული თან. კი, ანუ არ ვარ წინააღმდეგი ინდივიდუალური გამოვლინების თანასწორობის, მაგრამ თანასწორობა როგორც მიზანი, ეგ არის დამღუპველი, მაგით აფურთხებ შენს წინაპრებს. წინაპრებიც დავივიწყოთ, ეგ ძალიან პოპულისტურია. მაგით აფურთხებ მთელს ევოლუციას, მთელს ბიოლოგიურ ცხოვრებას დედამიწაზე. უბრალოდ დგები და აი ბომჟივით აფურთხებ, აი კბილებს შორიდან რომ ნერწყვს უშვებენ რაღაცნაირად, რო აპულიმიოტებენ. აი მაგას უკეთებ მთელს ევოლუციას, როცა თანასწორობას მიზნად ისახავ. არ არიან ადამიანები თანასწორები, ეს ერთი. მერე კიდე, არც უნდა იყვნენ. მთელი ხიბლიც ეგ არის ცხოვრების.